მართველი პარტიის წარმომადგენლები აღნიშნავენ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თუ მოქმედი წევრები. კი ბატონო. აქვს რაღაც ერთგვარი რევანშის სურვილი და რომ ისინი შურს იძიებენ საზოგადოებაზე, ვინც მათ 2012 წელს არ დაუჭირა მხარი, ვინც ისინი დღეს არ დაუჭერენ მხარს და ანუ თქვენ ბრალდებას კი არაუნთ, მათ საარჩევნო კამპანიის რიტორიკაზე საუბრობთ, ხო? დიახ, დიახ. ანუ სახელები და გვარები ეს არ ეს არის ბეშენზე ერთი რამი, კი ბატონო. ეს არის ჩვეულებრივი ზღაპარი. რომელიც უნდათ რომ ადამიანებს აჭამონ, შეერ ადამიანს, გაჭირებულ ადამიანს, რომელსაც უჭირს, რომლის უფლებების დარღვეულია დღეს ქვეყანაში, უნდათ რომ რაღაც ღაპარი მოუღოს. სად გვცალია, ან სად ცალია ვინმეს მაგათთან ანგარიშორების ქვეყანარი ასაშენებელი, ჩვენ ვართ საქმის კეთების კეთებელი ხალხი. მე ერთი სული მაქვს, როდის დავიწყებ ამ ქვეყანაში იმ პროექტების რეალიზებას, რომელსაც ბევრ სხვა ქვეყანაში ვაკეთებ და სამწუხაროდ ჩემი სამშობლო, ჩემი ქვეყანა კარგავს ძალიან ბევრს ამ ხელისუფლების პირობებს. სად ცალია ხა თქვენ რა გონიათ ხა სესიაშულს ოდესმე გავიხსენებთ კვირიკაშვილი და ისინი ხო დავივიწყეთ საერთოდ საერთოდ ვის ცალია ამ ადამიანებისთვის? ჩვენ ერთ-ერთი რამისთვის ცალია საქმის კეთება. დამერწმუნეთ, რომ საქართველოში იმ სხვადასხვა ამის თავარი გარანტი არის ის სასამართლო რეფორმა, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ. თქვენ წაიკითხეთ ჩვენი რეფორმა სასამართლოსი, არც ერთი პოლიტიკოსის მიმართ არ იქნება მოსამართლეები, რომლებიც არის ამ სასამართლო სისტემიდან. იქნებიან უცხოელი მოსამართლეები, თუ არის რამე პრეტენზია სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, ამას გავაკეთებთ. მეორე, მთავარი პროკურორი ბოდიშო, მთავარი ერთ-ერთი აქილევსის ქუსლიც. არა, სასამართლო. ალბათ გიორგი, თქვენ თქვით, რომ არ ხსალიათ ამისთვის, მაგრამ ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ გააკეთა განცხადება, რომ ჯიპებიდან ჩამოსვავს ამ ხალხს და არა, ჯიპებიდან ჩამოსვავს, იმიტომ რომ მარტივია. კი, მარტივია, იმიტომ რომ ჩვენი გადაწყვეტილებაა, რომ ჯიპებით არ უნდა დადიოდნენ მაღალ ჩინოსნები. მორჩა დამთავრდა. ცუდია ესა? ეს ძალიან სწორია, რომ ჯიპებს არ უნდა ყიდულობდეს, შავი ჯიპებითში არ უნდა იხარჯებოდეს ბიუჯეტის ფული. დამთავრდება ეს ნაციონალური მოძრაობის დროინდელი მოყოლილი გადმოყოლილი. რა, გადმოყოლილზე და ნაციონალურ მოძრაობაზე რამდენიც გინდათ ილაპარაკოთ? მე გეუბნები რა იქნება ამ ქვეყანაში. გაერთიანებული ოპოზიცია და ძალა ერთობაში ადებს შემდეგ პირობას, რა, რომ არანაირი შავი ჯიპი, შავი ჯიპებით არივლიან საჯარო მოხელეები, საჯარო მოხელეები ივლიან აბსოლუტურად ჩვეულებრივად ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ან იქნება საერთო მომსახურების მანქანები ელექტრო, რომლითაც შეიძლება გადაადგილოთ სამსახურებრივ დროს, რა. ეს არის გადაწყვეტილება, დიახაც ამი ძალიან ბევრ ფულს დავსოკავთ, რა. და ეს არის სწორი განცხადება გრიგოლ ვაშაძის მხრიდან, რაც არის ჩვენ სტრატეგიაში და რაც არის ჩვენ სამშობლოში. არ იქნება მანქანების ისეთივე გადაფორმება, როგორც ადრე ჰქონდა ამ ადგილი ბიზნესმენების ძვირადღირებული მანქანები, რომელიც დღეს პროკურატურა ამას აცხადებს, რომ სიამაყე სამართლიანობა აღადგინეს და დააბრუნეს ეს უკანონო ჩამორთმეული. კიდე ერთხელ ვამბობ რა, რომ თქვენ დღევანდელ გუნდში, ვინც არის წინა პლანზე, გაერთიანებულ ოპოზიციაში, ვერც ერთ ადამიანს ვერ მოედავებით, რამდენიც არ უნდა ისაუბროთ მაგ საკითხებზე. ვერც მე ვერ მომედავებით, ვერც ერთი წუთი არ შევნიშნავდა, რომ ის დანიშნულებული ვერც გრიგოლ ვაშაძეს წარმომადგენლები დღეს ევროპულ საქართველოში. ვერც მიშოდა თუ არ მოისმინეთ პასუხი, ესე არ გამოვა ჩემო კარგი. ვერც მე ვერ მომედავებით, ვერც გრიგოლ ვაშაძეს ვერ მომედავებით, ვერც ნიკამელიას ვერ მომედავებით, ვერც მამუკა გამყლელიძეს, ვერც ნიკოლოზ ვაშაკიძეს ვერ მომედავებით, ვერც ზურა ხარატიშვილს ვერ მომედავებით, ვერც თუნდაც პაატა დავით ჩაეშვა. მაშინ შეიძლება მომედავოთ. ხო, თქვენ ხელისუფლების რომ წარმომადგენელი შეიძლება. ეხლა მე გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ კიდე ერთი რამ უნდა დათავდეს ამ ქვეყანაში. პოლიტიკური სპეკულაცია. ქართული ოცნება გახდა ჩვეულებრივი პოლიტიკური სპეკულანტი. სპეკულირებს რაღაცა ძველი ფაქტებით. სადაც არის დანაშაული, არაერთხელ მითხავს განცხადება, რომ დამნაშავე უნდა იყოს ციხეში. ვინც დაარღვია კანონი, ის უნდა მიეცეს სისხლის ამადის პასუხისგებლობაში. კი ბატონო, ერთი წუთით რა. იყვნენ, არ იყვნენ დამნაშავეები, ბევრი საკითხი მიდის სტრასბურგში, ბევრი საკითხს მაგალითად იგივე თუნდაც ანუ მერაბიშვილზე აქვს სტრასბურგს გადაწყვეტილება, რომელსაც არასრულებს ქართული ოცნება, ხო? მაგრამ ამას ყველაფერს აუცილებლად დრო გასცემს პასუხს. მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, აბსოლუტურად წყნარად და მშვიდად. ჩვენს გუნდში არის სულად ახალი თაობა პოლიტიკოსების, რომელსაც არც ერთ ამ ადამიანს პერსონალურად თქვენ ვერ მოედავებით ვერაფერში. ვერ მოედავებით უბრალოდ ვერაფერში. დამისახელეთ, ვინც ახლა არის წინა ფლანგზე, გაერთიანებული ოპოზიციიდან, ვინც არიან გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები, რა პრეტენზია გაქვთ ან ზალიკო უდუმაშვილთან, ან თუნდაც ნებისმიერ იმ ადამიანთან, ვინც მე ჩამოთვალე. ახალგაზრდები გყავს ძალიან მაგარი. სერგო ჩიხრაძე დღეს მაგალითად ჯანდაცვის სისტემაზე საუბრობდა. საერთოდ არასდროს აყოფილა პოლიტიკაში. ნუ მაგალითად, ხო? გიგაბოკერია, რომელიც არის ერთ წუთით. მიხეილ სააკაშვილმა მათ შორის და მე მგონი კარგად უნდა მოვისმინოთ, რასაც ამბობს ხოლმე. მან განაცხადა, რომ არანაირი პრეტენზია არანაირი თანამდებობაზე არ აქვს. მას აქვს თავისი პოლიტიკური პოზიცია, კონკრეტულად დღეს მიმდინარე არჩევნებთან დაკავშირებით და მორჩა
კიდე ერთხელ მომ მორჩა, რა შეიძლება გიგა ბოკერიას, ეს არის ევროპული საქართველო, შეგიძლიათ რომელიც ძალიან კარგი რომ კიდევ ერთი ოპოზიციური პარტია, ისევე როგორც რესპუბლიკური პარტია, ისევე როგორც სხვადასხვა ოპოზიციური პირები ხას უჭერენ გრიგოლ ვაშაძეს, იმიტომ რომ მათ აქვს კარგად წარმოდგენილი ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ სალომე ზურაბიშვილი, რომელიც დაავიწყდა ბოლო კვირაში ყოველას, რომ ის იყრის კენჭს და არა არც ივანიშვილი, არც ქართული ოცნება, არის საფრთხე ამ ქვეყნისთვის. ხო, საფრთხე ამ ქვეყნისთვის ეს ადამიანი დიახაც საფრთხეა და ეს უნდა კარგად გაიაზროს თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ და თითოეულმა ამომრჩეველმა და დიახაც ეს ადამიანი არ შეიძლება იყოს საქართველოს პრეზიდენტი. ასე იქნება აუცილებლად მეორე ტურში დამერწმუნეთ, იმიტომ რომ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის განწყობა და განწყობა. თუმცა საფრთხესთან დაკავშირებით ბოდიში ის რა არ უკითხავს არც და აუცილებლად მიიწევს ხმას ის 1 მილიონი ამომრჩეველი, რომელმაც 1 მილიონი ამომრჩეველი. 1 მილიონი ამომრჩეველი. სააკაშვილის ფაქტორი ამ შემთხვევაში გადამწყვეტი, რომელზეც შესაძაც თქვენ პოლიტიკიდან წახვეტით, განაცხადეთ რომ მისი დრო დამთავრდა, ანუ მის ნაციონალური მოძრაობიდან გამოეყარეთ. თქვით რომ მისი პერიოდი დამთავრდა, როგორ წარიმართება მისი სააკაშვილის პერიოდი დამთავრდა. თქვენ ვერ პროგნოზირებდით, ანუ ეხლა მისი სახელით გამოდის რომ მთელი ოპოზიცია ცდილობს ასე ვთქვათ ხელისუფლებაში მოსვლას. ალბათ თქვენ ფიქრობთ რომ თქვენ გაძლევთ და ზალუდუმაშვილს მოსახლეობა? კი ბატონო, გეტყვით. მოსახლეობა მხარს უჭერს გრიგოლ ვაშაძეს, ეს ერთი. მოსახლეობა მხარს უჭერს ოპოზიციის გაერთიანებას, ეს ორი. მოსახლეობა მხარს უჭერს გუნდს, რომელიც აქ არის, მათ შორის მეც, მათ შორის ალიკოსაც, მათ შორის ნიკამელიასაც, მათ შორის იმ ახალი თაობის პოლიტიკოსებს, ვისაც ძალიან კარგად აქვთ გასიგრძნობული რა არის დღეს ქვეყანაში გასაკეთებელი. ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ პრობლემებს, რომელიც ამ ქვეყანაში არის. მოსახლეობა უჭერს მხარს სწორედ აი ამ ახალი თაობის პოლიტიკოსების შემოსვლას პოლიტიკაში და დამერწმუნეთ, რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი კიდევ უფრო გასაახლებელია და ჩვენს გუნდში ბევრი ახალგაზრდაა და ბევრი ადამიანი, არა მარტო ახალგაზრდა, უფროს თაობის წარმომადგენელს, რომელიც გაცილებით აქტიურ პოზიციას იჭერს თანამედროვე პირობებში პოლიტიკაში და ამას აუცილებლად გააკეთებს. ეს ძალიან კარგია. რა შეიძლება მიხეილ სააკაშვილს კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ ამ კაცმა თქვა, რომ არ ვაპირებო არანაირი თანამდებობის დაკავება საქართველოსიო. არ ამაქვს ეს პრეტენზია. ადამიანს, რომელსაც ყოველთვის პირველობის სიტუაცია მეორე ადამიანის როლში ასრულებს და თქვათ ვაშაძის მეორე და მეშვიდე არაფერშულაშია, მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად განსაზღვრა თავისი როლი. შეუძლია რეგიონში ქონდეს ძალიან მნიშვნელოვანი როლი, ისევე როგორც თამაშობს რეგიონში მნიშვნელოვან როლს რეფორმები, რომელიც საქართველოში გატარებული და თუ შეიძლება დავამთავროთ. კი ბატონო, მე ამაში ცუდი რა არის, რომ საქართველოს მესამე საქართველოს მესამე პრეზიდენტი იყო საქართველოში, ქონდეს საქართველოს მოქალაქეობა, ამაში მე ცუც ვერაფერს ვერ ხედავ და ამის სურვილი რო ქონდეს ამ ადამიანს, ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ. ეს უბრალოდ ქართულ ოცნებას უნდა ეხლა რომ წარმოაჩინოს თითქოს მიხეილ სააკაშვილზე არის არჩევანი, გრიგოლ ვაშაძეს ვირჩევ, რომელიც არის ძალიან დამოუკიდებელი და ძალიან პრინციპული ადამიანი. მე მგონი ბევრმა ჟურნალისტმა ამ საარჩევნო კამპანიაშიც დააფიქსირეთ, რომ მას აქვს თავისი პოზიცია, მას აქვს თავისი ძალიან ჩამოყალიბებული ხედვა და სტრატეგია და სწორედაც მისი კანდიდატურა დაასახელა გაერთიანებულმა ოპოზიციამ და მათ შორის ჩემო პარტია, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა, მათ შორის ყველა სხვა და ყველა ეს პარტია არის თანაბარი აპირებული. გრიგოლ ვაშაძე თუ კი გამარჯვებს არჩევნებში, თქვენ წეღან საუბრის დასაწყისის აღნიშნეთ, რომ თითქოს ამ საარჩევნებს ერთგვარად გაზდებ და რომ პრეზიდენტის არ აქვს არანაირი უფლებები ქართული ოცნების მხრიდან თუ სხვადასხვა ჯგუფების მხრიდან, რომ პრეზიდენტს არანაირი უფლება არ აქვს და რომ პრეზიდენტი არის სიმბოლური სტატუსის მატარებელი, თუმცა ჩვენ ვხედავთ მნიშვნელოვან შემცირებულ თქვა უფლებებს. რას შეცვლის გრიგოლ ვაშაძე როგორც პრეზიდენტი? პირველი რომ დაამთავროს დაპირისპირებას ამ ქვეყანაში და ჩვენ რასაც ვამბობთ, იმას აუცილებლად ვაკეთებთ ყოველთვის და გავაკეთებ კიდეც. არც ერთი ჩვენი სიტყვისთვის არ არც მე, არც გრიგოლს, არც კონკრეტული ჩვენი გუნდის წევრს არ გადაუხვევია არასდროს. პირველი, რასაც გააკეთებს, დაასრულებს დაპირისპირებას. მეორე, რასაც გააკეთებს, ექნება გამაერთიანებლის როლი ძალიან ბევრი ადამიანისთვის, რომელსაც მობეზრდა ეს კინკლაობა და ეს უბედურება, რაც ქვეყანაში არის. მესამე, რასაც გააკეთებს, მოუწოდებს მთავრობას გააკეთოს საქმე კონკრეტული მიმართულებებით, კონკრეტული ფორმულებით. მათ შორის ის იქნება ინიციატორი სასამართლო რეფორმის, ის იქნება ინიციატორი სამართალდამცავ ორგანოებში რეფორმის. რატომ? იმიტომ რომ მას ექნება ყველაზე მაღალი ლეგიტიმაცია. რატო იკლავს თავს ქართული ოცნება საპრეზიდენტო არჩევნებზე, თუ მას მნიშვნელობა არ ქონდა როგორც ისე? იმიტომ რომ პრეზიდენტი არის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის მქონე პიროვნება. ერთი წუთი. საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელსაც მართველი პარტია ყოფს. ერთი წამი ძალიან დიდი ბოდიში, ეხა ვისმენ ჩვენ აქ პოლიტიკურ სპეკულაციებზე
განცხადებებს თქვენ ბრძანებთ ამის შესახებ, მაგრამ პრეზიდენტს, რომელსაც ეხა ჩვენ ვირჩევთ, ჩვენ ქვეყანა აკეთებს ამარჩევანს, არ აქვს ისეთი ძალაუფლება, ჩვენ გადავედით საპარლამენტო რესპუბლიკაზე და ყველამ კარგად იცის საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტს რა უფლება მოვალეობები აქვს. რა ბერკეტებით აპირებს ბატონი გრიგოლ ვაშაძე, თუ ის გახდა ქვეყნის პრეზიდენტი, ამ ყველაფერს თქვენ ბრძანეთ, რომ ქვეყნის აშენების, ასე ვთქვათ, როგორ თან საპარლამენტო, ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზეც კეთდება აქცენტი. რანაირად ამისთვის ხო კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, კონსტიტუციის გადასინჯვა საჭირო და პარლამენტში უმრავლესობა, როგორც ვიცით, ქართულ ოცნებას ყავს. საკონსტიტუციო უმრავლესობა. გასაგებია. როგორ აპირებთ? საკონსტიტუციო უმრავლესობას არაადეკვატურად ყავს, იმიტომ რომ ეს მაგრამ ეს გასაგებია, მაგრამ ეს არის რეალობა, ეს არის რეალობა. რეალობაა, გეტყვით რა არის. პრეზიდენტი კი იმ მაღალი ლეგიტიმაციით, რომელიც მხარდაჭერაც ექნება საზოგადოებისგან და ხალხისგან. პრეზიდენტს არავინ არ უგზავნის. ერთი წუთი მომისმინეთ. თუ არ გესმი, გეტყვით. აი ბერკეტებზე. არა, ერთი წამი, ერთი წუთი. თქვენ ალბათ ძალიან გეშლებათ კანონის კაზუისტიკა და პოლიტიკური პროცესი რა. პრეზიდენტს აქვს, პრეზიდენტს არავინ არ უკრძალავს იმას, რომ კონკრეტული ინიციატივებით გამოვიდეს. მე შეგახსენებთ ერთი წუთი მომისმინეთ. არ განსხვავდება არაფერი. არ გან პირიქით, თქვენზე კარგად რო ვიცი, იმიტომ ვარ მე პოლიტიკაში, თქვენ მედიაში, ხო? ამიტომ გეუბნებთ, რომ მე როგორც პოლიტიკოსი მეუბნებით, რომ მართალია ვიდრე პოლიტიკოსები ასე მედინო შეაფასებთ მედიას. არა. პოლიტიკა უკეთესად ვიცი, თქვენ მედია უკეთესად ძაბა, პირიქით ვიქნებოდი, მე ვიქნებოდი მედიაში და თქვენ გეუბნებთ პოლიტიკაში, ხო? ეხლა ძალიან მარტივად გეუბნებით. რა? აი ერთი წლის წინანდელ ამბავს გაგახსენებთ. როცა საკონსტიტუციო ცვლილებებზე იყო საუბარი. არა ერთი ჩვენი თხოვნის მიუხედავად, გიორგი მარგველაშვილმა არ აიღო ოპოზიციის გამაერთიანებლის როლი, რომ ჩვენ იძულებული გაგვეხადა ქართული ოცნება, რომ არ წასულიყო კონსტიტუციის გადაფორმებაზე, რაც მან გააკეთა. ამას არ აკეთებდა გიორგი მარგველაშვილი, გეტყვით რატომაც? იმიტომ რომ გიორგი მარგველაშვილის მთავარი დაღი მის პრეზიდენტობას ჰქონდა, რომ მას არ ჰქონდა ლეგიტიმაცია იმ დონის ხალხისგან, იმიტომ რომ ის თვლიდა, რომ ის მართლაც ბრიძინა ივანიშვილმა წარადგინა კანდიდატურა და მხოლოდ იმიტომ, რომ ივანიშვილისა და ქართული ოცნების მხარდაჭერილი იყო, ამიტომ მიიღო ხმები და ამიტომ გახდა პრეზიდენტი და არა იმიტომ, რომ მან პირადად იბრძოლა და პირადად გააკეთა ეს ყველაფერი. ეხლა მე როგორც პოლიტიკოსი გეუბნებით, პირდაპირ არჩეულ პრეზიდენტს, რომელსაც უნდა რომ სწორი საქმე გააკეთოს, მას ვერ დააგა, ეხლა აგიხსენით, რა ვიცი, მარტივად აგიხსენით, მე მგონი მისი პრეზიდენტობის პრობლემა, ხო? მარ აგიხსენით, ეს ბუნებრივია რა, ბუნებრივი პრობლემა იყო, იმიტომ რომ ეს ადამიანი პრეზიდენტად სანამ დაასახელებდნენ, სამი დღით ადრე ვერავინ წარმოიდგენდა საქართველოს, რომ პრეზიდენტი შეიძლება ყოფილიყო. და თუ შეიძლება დავასრულებ რა, პრეზიდენტს, რომელსაც აქვს მილიონი ადამიანის მხარდაჭერა, ვერც ერთი მთავრობა, ვერც ერთი მინისტრი ვერ დაუდგება წინ და ვერ ეტყვის, რომ დიდი ბოდიში შე მხარდაჭერა არ აგაქვს, შენ არაფერს არ წარმოადგენ, რასაც მარგველაშვილს ეუბნეოდნენ და მე ეს გავაკეთებ სხვა რამეს. თუ ამას გააკეთებს, ამას მოყვება ვადამდელი არჩევნები, დიახაც, თუ იქნება ისეთი კრიზისი, რომ ერთი წუთი არ არის დრო.